ხაზე. არა, ნუ ხაზე. ყოფილი სამდუდა და. ი ფიქრეთ როგორ მიიღებდა ამას ქართული მაყურებელი? იცით რა, მე ვიცოდი რომ შოთიკო კარგად გადაიღებდა და შეძლო კარგად გადაღება. ფილმი გამოვიდა ძალიან კარგი და საერთოდ სხვა ფილმია და საერთოდ რა ფილმია მე ვიმოყვევი? კინოლექსი. კინოლექსები კი არა, საერთოდ მე მგონი ახალი მიმდინარეობაა და ახალი აზროვნებაა კინემატოგრაფში. საერთოდ.